Ինտերնետში გავრცელებული შემზარავი ვიდეო მასალა ქვეყნდება სამოყვარულო კამერით გადაღებული კადრები, რომელშიც ორი უკრაინელის ჩაცხრელვაა ასახული. Ერთ-ერთი მათგანი საქართველოს მოქალაქე ვასილი ბუდიკია, რომელიც ერთი თვისტენ სეპარატისტებმა გაიტაცეს. ვიდეო მასალაში ასევე ფიგურირებს ვინმე იგორ ბეზლერი, უკრაინის ქალაქ გორიოკას სეპარატისტთა მეთაური, რომელიც სროლის ბრძანებას გასცემს. ვიდეოს უკვე მოჰყვა გამოხმაურება სოციალურ ქსელში. მოქალაქეთა ერთი ნაწილი ვარაუდობს, რომ კადრები შესაძლოა დადგმული იყოს. მსგავსი ეჭვი აქვს ვასილი ბუდიკის მეუღლესაც. Когда смотрела, ну тоже на цирк похоже, конечно. Мец вукури ам кадрებს და ეს მართლაც გავს цирკს, თუმცა მეორეს მხრივ არსებობს ეჭვი, რადგან ასეთ რაღაცას აკეთებენ, ეს შესაძლოა იმას ნიშნავდეს, რომ ის უკვე აღარ არის ცოცხალი, მაშინ არც გაცვლაზე არ არის საუბარი და რას ემსახურებოდა ეს. გუშინ როდესაც ეს კადრები ვნახე საქართველოს საელჩოში დავრეკე. მე მათი ორი ნომერი მაქვს, ერთზე როდესაც ვრეკავ, მითიშავენ, მეორეს კი საერთოდ არ პასუხობენ. სამშაბათს ვაპირებ უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრს არსენ აბავკოვს შეხვდე და იქ დავსვამ ყველა შეკითხვას.